რამდენიმე წლიანი ვოდინის და საკრებულოს არაერთი მოთხოვნის შემდეგ რუსთავში 6 შენობას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიანიჭეს. მოთხოვნა შესრულებულია, თუმცა პრობლემად რჩება ძეგლების დაზიანებული ის ფრაგმენტები, რომლებიც აღდგენას აღარ ექვემდებარება. სიაში კიდევ რამდენიმე ასეთი ძეგლია. მოთხოვნა სამინისტროში უახლოეს დღეებში გაიგზავნება. 50-იან წლებში რუსთავში მეტალურგიული ქარხნის თანამშრომლებისთვის აშენებულმა შენობებმა უძრავი ძეგლის სტატუსი მიიღო. კოსტავას გამზირზე არსებული ეს უნიკალური შენობები ქალაქის სავიზიტო ბარათად იქცა. არქიტექტორი ლადო ხმალაძე ამბობს, რომ შენობებისთვის სტატუსის მინიჭება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, რადგან წლების განმავლობაში მათი შეცვლის და დაზიანების არაერთ ფაქტს ჰქონდა ადგილი. ეს ახლა ბოლო პერიოდში, როდესაც მოხდა მისი, ასე ვთქვათ, რესტავრაცია ფშალებში, მოხდა მების გადაღება რაღაც. თვითონ შენობის ფაქტურა გარედან იყო ტარაზული შელესვა. იმისი შეღება, როგორც ქვის შეღება მასალაში, ეს არის ვანდალობის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი, ნუ, გრეხი, ვთქვათ, ეგრე. ლადო ხმალაძე იხსენებს, რომ შენობების ფასადს ფერი რამდენჯერმე შეუცვალეს, თუმცა არქიტექტურა ხელშეუხებელი დარჩა. მისივე თქმით, ქალაქში რამდენიმე ისტორიულმა პროექტმა იერსახე შეიცვალა. მათ შორის ამ მოედანმა და რუსთავის თეატრის შენობამ. რამდენიმე წლის წინ თეატრის შესასვლელს რეაბილიტაცია ჩაუტარდა, რის შედეგადაც შენობის ისტორიული შესასვლელი გადაკეთდა. ყოვლად წარმოუდგენელია, ყოვლად მიუღებელია აი ეს ორი ჯიხური, ორი ბუტკა, ნაპატეთ ამ სიტყვაზე, ამის დადგმა ეს არის, აი მე არ ვიცი. ეს რა სიფციდან, რა კონტექსტიდან ამოღებული და ვინ თხლიში აქ და ვინ ჩასვა, აი ამ შესანიშნავი ნაძვები იდგა აქ, შესანიშნავი. აღარ არის აკუსტიკა, აქ მშვენიერი კონცერტები ტარდებოდა, სიმფონიური მუსიკისაც კი და საოცარი აკუსტიკა ქონდა. აღარ არის ის უნიკალური მარმარილო, ჩამოამტრიეს და სად გაქრა არის კაცმა. დაეგო ეს უბრალო მეტლახი, გაკეთდა გიფსო კარდონი და რაღაც თეატრის ფოიეს გარდა ყველაფერს დაემგვანა ეს შენობა. რუსთავის მერიამ შენობისთვის სტატუსის მინიჭების მოთხოვნით კულტურის სამინისტროს რამდენიმე თვის წინ მიმართა. სამინისტრომ ეს თხოვნა დააკმაყოფილა და ახლა უკვე თეატრის შენობას, მერის წინ განთავსებულ 4 კორპუსს და კოსტავას პირველ და მეორე ნომრებს კანონი იცავს. ეს არის კარგი იქიდან გამომდინარე, რომ მათზე ვერ მოხერხდება და აღარ განხორციელდება რაც განსაკუთრებული მიშენებები, დაშენებები და შემდეგ ანუ დამახინჯება შენობების, ანუ ქალაქს უკვე გააჩნია ნია თავისი რაღაც სტატუსის მქონე ნაგებობები. კიდევ ერთი ობიექტი, რისთვისაც რუსთავის მერი უძრავი ძეგლის სტატუსის მინიჭებას ითხოვს, ეს რუსთავის კულტურისა და დასვენების პარკია. შესაბამისი დოკუმენტაცია სამინისტროში უახლოეს დღეებში გადაიგზავნება.